პირველ რიგში არ შეეხება უკრაინიდან დევნილ მოსახლეობას. ჩვენთან რამდენიმე ათასი, ათეულ ათასიში უკრაინელია, დაახლოებით 20,000-მდე უკრაინის მოქალაქე ზე განაცხადა უკრაინის საელჩომ. თვითონ ფიქსირდება, რა თქმა უნდა, შემოსვლებიც და გასვლებიც საზღვარზე. შესაბამისად, დაახლოებით, ალბათ უნდა ველოდოთ, რომ 20,000-ის რანგში იქნება. ზუსტი მონაცემები ძალიან რთულია, რომ ეხა ჩვენ გქონდეს, იმიტომ რომ ზოგი ომის დაწყებამდე შემოვიდა და დარჩა. ომის პერიოდში დაახლოებით 20,000-ზე მეტი შემოვიდა, თუმცა გასვლებიც არის ასევე ქვეყნიდან მოქალაქეები. რა შეეხება სახელმწიფო რასაკეთებს და დაფინანსების წყაროები, ძირითადად ორი ტიპის დაფინანსება გვაქვს. ეს არის სახელმწიფო ბიუჯეტიდან და ეს არის სახელმწიფო ბიუჯეტის ან მუნიციპალური ბიუჯეტიდან გადახდილი თანხები, და მეორე არის, რა თქმა უნდა, კერძო სექტორის დონაცია. ამ შემთხვევაში ალბათ არის დონორების დახმარებებიც, რომელიც ახლა ძალიან რთულია, რომ კონკრეტული რიცხვები გითხრათ, იმიტომ რომ ეს ყველაფერი საბოლოოდ ალბათ დაკოორდინირდება და უფრო სრულისრულად იგვექნება, ვინ რა ნაწილ კონტრიბუციას ახდენს დევნილი მოსახლეობის საცხოვრებელი პირობებით დაკმაყოფილების კუთხით. და თუმცა აქ არ არის მხოლოდ საცხოვრებელი პირობები. იცით, რომ ჩვენ დავიწყეთ პირველ რიგში პროგრამა იმ მოსახლეობისთვის, ტურისტებისთვის, რომელსაც ვერ შეძლო დაბრუნება და მოხდა სასტუმრო ხარჯების ანაზღაურება. ეს იყო სახელმწიფოს მხრიდან, ასევე იყო მუნიციპალურ დონეზე სხვადასხვა რეგიონში ინიციატივები საცხოვრებელი ფართით დახმარების კუთხით, მათ შორის თბილისის მერიას ქონდა პროგრამები. შემდგომში იყო გარკვეული შეღავათები, რომელიც უკავშირდებოდა მუნიციპალურ სერვისებს, მათ შორის სატრანსპორტო მომსახურებას, უფასო გადაადგილებას, ასევე გარკვეული სახელმწიფო სერვისების უფასოდ მიწოდება, რომელიც ცენტრალურ დონეზე, ცენტრალიზებულ დონეზე მოხდა. შემდგომში განათლების სამინისტრომ დაიწყო ახალგაზრდა მოსწავლე ახალგაზრდებისთვის დაფინანსება და შეეულოს სწავლის შესაძლებლობები გააჩნდა ქვეყანაში დევნილი მოსახლეობისთვის. იყო ასევე ინტერესი, მათ შორის სამედიცინო მომსახურების დაფინანსების, და ამაზე მთავრობამ მიიღო გადაწყვეტილება პოზიტიურად და ამაზე ჯანდაცვის სამინისტრო უფრო დეტალურ ინფორმაციას გააკეთებს, იმიტომ რომ ბევრი ნიუანსია, ბევრი სხვადასხვა ტიპის დაავადება. ყოველ შემთხვევაში ჩვენ გვინდა, რომ მაქსიმალურად ხელი შეუწყოთ ამ კუთხითაც, რომ არა მხოლოდ ერთი თავშესაფარი მივცეთ ამ ადამიანებს, არამედ ნორმალური ღირსეული პირობები შევქმნათ. ნუ იმგვარი მაინც, რაც ჩვენს ქვეყანას შეუძლია სოციალური დაცვის კუთხით. ხა იცით, რომ საქართველო არ არის ყველაზე მდიდარი ქვეყანა, ბევრი ჩვენი ადგილობრივი გამოწვევაც გვაქვს, მაგრამ რაც შეგვიძლია ამას ნამდვილად გავაკეთებთ უშუალოდ დევნილ მოსახლეობასთან მიმართებაში. დანარჩენი ასევე ძალიან ბევრია მხარდაჭერის ღონისძიება, რომელსაც ქვეყანა აკეთებს სხვადასხვა უწყების მეშვეობით. ჩვენ გვირჩევნია ბევრი ვაკეთოთ და ნაკლები ვილაპარაკოთ ამ თემასთან დაკავშირებით. რაც შეეხება ბენზინთან და საწვავთან დაკავშირებით, ესე იგი, ამაზე უფრო მეტ ინფორმაციას ფინანსთა სამინისტრო გააკეთებს. ჩემს შემდეგ გამომსვლელი არის ზუსტად ფინანსთა მინისტრი, ამიტომ მე აღარ შევალ დეტალებში. ზოგადად გეტყვით, რომ დაზღვევის მექანიზმებზე მსჯელობა მთავრობაში მიდის. ეს არ ეხება მხოლოდ კონკრეტულად სხვადასხვა ტიპის, რა თქმა უნდა, ინტერვენცია აქ შეიძლება იყოს. ის მოთხოვნა, რაც ეხებოდა გადასახადების ყოველ შემთხვევაში გაუქმებას, ფიქრობთ, რომ არ არის შესაბამისი, არ არის ადეკვატური ზომა. ჩვენ დავაკვირდებით სიტუაციას, ძალიან ფრთხილად უნდა მიუდგეთ, ესეც აკითხებს ხოლმე იმისთვის, რომ ფისკალური დისციპლინა, რომელიც ქვეყანაში ჩამოყალიბდა, არ დაირღვეს და არ ქონდეს ამას ძალიან ნეგატიური, გრძელვადიანი, პრეცედენტული სახე და ზოგადად ქვეყნის მაკროეკონომიკურ სტაბილურობაზე ამან იმოქმედოს. თუმცა გვესმის რა ზნობიარობა ამ საკითხის, რა თქმა უნდა, ეკონომიკური გუნდი მუშაობს და აქ შეიძლება უფრო უპრიანი იყოს სხვა ტიპის გადაწყვეტილებები. საწოთთან დაკავშირებით იმასაც მოგახსენებთ, რომ რეალურად ჩვენ დღეს საცალო ქსელში იყიდება საწოვი, რომელიც პიკში, ანუ ფასების პიკში არის შეძენილი. ჩვენ კონკრეტულად გვაქვს უშუალო ურთიერთობა იმპორტიორებთან და გვაქვს მოლოდინები, რომ უფრო ნაკლებ ფასში შეძენილი საწვავი შეიძლება ბაზარზე გამოჩნდეს და გარკვეულწილად ის პიკური ფასები გადაივლის და უფრო ნაკლები ფასები შეიძლება გქონდეს დროის გარკვეულ მონაკვეთში. ამიტომ ფასების რაღაც კლებას ჩვენ ველოდებით საწვავთა მიმართებაში პირდაპირ მინდა გითხრა. თუმცა კიდევ ერთხელ გამოვეხმაურები პრემიერ-მინისტრის ასევე დღევანდელ განცხადებას იმასთან დაკავშირებით, რომ საომარი მოქმედებები
ბუნებრივია, რომ თავის ასახვას პოვებს სამწუხაროდ მოსახლეობის ეკონომიკურ, სოციალურ მდგომარეობაზე, მძიმედ თუ პოვებს მთელ მსოფლიოში, ყველა ქვეყანაში. საქართველოს სამწუხაროდ ასევე იხდის ომის გადასახადს აი ამ კუთხით, მათ შორის სოციალური და ეკონომიკური კუთხით, თუმცა მთავრობის ამოცანაა, რომ ეს მაქსიმალურად ნაკლები იყოს, თუმცა იქნება, რა თქმა უნდა, პრობლემა, მაგრამ იყოს ნაკლები ჩვენი ქვეყნის მოსახლეობისათვის. კი ბატონო. კი ბატონო. კი ბატონო, მადლობა დაზუსტებისათვის. ბუნებრივია, ჩვენ ქონდა საუბარი პარტნიორებთან, დონორებთან. ამ მომენტისთვის არ არსებობს რაიმე პაკეტი, რომელიც საქართველო იღებს, რომელსაც გამოვიყენებდით დღესდღეობით. ჩვენ სრულად ვიყენებთ არსებულ სახელმწიფო რესურსებს ამ კუთხით, თუმცა ნახოთ თუ გვექნება მეტი რესურსი და მეტი იქნება მხარდაჭერა, ჩვენ ამას მხოლოდ მივესალმებით. ბუნებრივია, ჩვენთვის ევროპული ინტეგრაცია არის მთავარი სტრატეგიული მიმართულება. ყველაზე მნიშვნელოვანია აღნიშნოთ ეს. აი ამ ევროპასთან ინტეგრაციის გეგმა მრავალი კომპონენტისგან შედგება და მათ შორის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი იყო თავისუფალი მიმოსვლა ევროპაში და ეს არის ზუსტად პირველი საფუძველთა საფუძველი, რომლის მიმართულებითაც ჩვენ გვაქვს პროგრესი. საქართველო მიიღო ლიბერალური რეჟიმი ევროპაში მიმოსვლის, ანუ ვიზისგან თავისუფალი რეჟიმი და ფიქრობ, რომ ეს თაობების მხოლოდ ოცნება იყო. ეს ნიშნავს, რომ ჩვენს ევროპულ მეგობრებთან, პარტნიორებთან შეგვიძლია თავისუფლად ბარიერების გარეშე ურთიერთობა და ჩვენი ევროპული ინტეგრაციისთვის ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს, მე ვიგებ, თაობების ოცნებაც იყო, მათ შორის ჩემიც ახალგაზრდობიდან მოყოლებული, იმიტომ რომ ყოველთვის უხერხულობას და ბარიერს წარმოადგენდა ვიზა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მეტი სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობისთვის, კულტურული, საგანმანათლებლო ურთიერთობისთვის, ტურიზმისთვის და ასე შემდეგ. ისე რომ ის დასაწყისი, რომელიც აი 5 წლის წინ ევროპასთან ურთიერთობის კუთხით ვიზა ლიბერალიზაციით დაიწყო, თუმცა ჩვენ უფრო ადრე დაიწყეთ ინტეგრაცია ევროპასთან, როცა ასოცირებისა და თავისუფალ და ღრმა და ყოვლისმომცველი სავაჭრო შეთანხმების ხელშეკრულებას მოვაწერეთ ხელი, რა თქმა უნდა, არის გრძელვადიანი პროცესი, რომელიც საბოლოოდ უნდა დასრულდეს საქართველოს ევროპაში სრულუფლებიანი წევრობით. ეს არის ჩვენი მთავარი ამოცანა. ამ კუთხით მთავრობა აკეთებს ყველაფერს, დიდი პროგრესია მიღწეული, მინდა გითხრათ, იმიტომ რომ ამ ხელშეკრულებებმა ზუსტად განსაზღვრა არამხოლოდ უფლებები საქართველოსი, არამედ განსაზღვრა მათ შორის კონკრეტული პასუხისმგებლობები და ვალდებულებებიც და ამაზე მთავრობის გუნდი ერთიანად მუშაობს. მათ შორის ყველა სამინისტრო იმისთვის, რომ ერთის მხრივ პოლიტიკის, საკანონმდებლო და მარეგულირებელი დოკუმენტების დაახლოება მოხდეს ევროპასთან, ინსტიტუციების დაახლოება მოხდეს და საქართველოს ბევრი ინსტიტუტი, მათ შორის ჩვენი ენერგოსექტორი და ასე შემდეგ, უკვე შესაბამისი ევროსტრუქტურების წევრია და ჩვენ ახლანდელი განაცხადით, უკვე წევრობაზე განაცხადით, გვაქვს ამბიციური გეგმა, რომ ეს ინტეგრაციის პროცესი კიდევ უფრო ინტენსიური გახდეს, საქართველო მიიღოს სერიოზული პროგრესი ამ მიმართულებით, დაჩქარდეს ის არსებული დაახლოების პროცესი, რომელიც მიდის და დარწმუნებული ვარ, რომ ეს იქნება მაღალ დონეზე კოორდინირებული საქართველოს მთავრობის მხრიდან და ამას პირდაპირ პრემიერ-მინისტრი გაუწევს კონტროლს. კი ბატონო. კეთილი, მოგახსენებთ, საგადასხადო ნაწილში ჩვენ ქონდა გარკვეული შეღავათები კერძო სექტორთან პანდემიიდან გამომდინარე, გარკვეული ვალდებულებები გარკვეულ სექტორებს, რომელსაც განსაკუთრებით შეეხო პანდემია, გადავადებული იყო და ჩვენ ვჯერობთ, რომ გარკვეული საგადასხადო შეღავათები ჩვენ
ამ მიმდინარე წელსაც გავითვალისწინოთ, უბრალოდ გადავადებულ ნაწილსაც შეეხება. რაც შეეხება ომიდან მომდინარე რისკების მინიმიზაციას, ამაზე მთავრობა მუშაობს და აქ ვერ იქნება რაღაც სისტემური პასუხები, იმიტომ რომ ეს არ არის ორდინარული სიტუაცია და ეს არის სიტუაცია, რომელიც ძალიან მარტივად პროგნოზირებადია. ეს არის სიტუაცია, რომელიც არის ძალიან დინამიური, სიტუაცია იცვლება ყოველდღიურად და შესაბამისად ჩვენ გვექნება რეაქციები კონკრეტულ გამოწვევებზე და ასეც ხდება, ამიტომ საგანგებო რეჟიმში მუშაობს მთავრობა და მთავრობის ეკონომიკური გუნდი. კონკრეტულად რამდენიმე მიმართულებით შეიძლება მაგალითად მოგვიყვანოთ, თუმცა ღრმა დეტალებში ახლა არ შევალ, არ ცხირს. მაგალითად ბევრი საერთაშორისო კომპანია, რომელიც ოპერირებდა უკრაინის ან რუსეთის ტერიტორიაზე, რომელიც რა თქმა უნდა ბაზირებული იყო ამ ქვეყნებში, ეს არის ბრიტანული, გერმანული, სხვადასხვა კომპანიები, ინტენსიურად მიდის მუშაობა ასეთ კომპანიებთან, რომ მათ თავიანთი ოპერაციები გადმოიტანონ საქართველოში და საქართველომ ამით მიიღოს შესაძლებლობა, რომ ესა თუ ის სექტორი უფრო სწრაფად განვითარდეს, ასევე გაჩნდეს დასაქმების ახალი შესაძლებლობები ჩვენს ქვეყანაში, ადამიანების, მათ შორის კომპეტენციის ტრანსფერი მოხდეს, კვალიფიკაციის ამაღლება და ასე შემდეგ. საბოლოოდ ეს რა თქმა უნდა ეკონომიკაში უნდა იყოს თავისი წვლილის შემდეგ. ამ კუთხით ჩვენ ძალიან ორგანიზებულად მუშაობთ უცხოელ ბიზნეს თუ სახელმწიფო ორგანიზაციებთან ერთად, საერთაშორისო პარტნიორებთან ერთად. ამ კუთხით ფინანსთა სამინისტროს, ეკონომიკის და ასე შემდეგ სხვადასხვა უწყების თანამშრომლები გაერთიანებული არიან და ჩვენ ორგანიზებულად ვაკეთებთ იმას და ალბათ უკეთესად გავაკეთებთ ვიდრე სხვა ქვეყნები იმისთვის, რომ ზუსტად ამ საერთაშორისო კომპანიებმა საქართველო როგორც ხაბი განიხილონ თავიანთი ოპერაციებისთვის. ეს უფრო წარმატებით მიმდინარეობს, რა თქმა უნდა, მომსახურების სფეროში, რომელიც უფრო სწრაფად ადაპტირდება ახალ რეალობაზე. ცოტა უფრო გრძელვადიანია, მაგალითად, საწარმოების კუთხე და აქაც მიმდინარეობს მუშაობა, თუმცა ეს რაღაც გარკვეულ დროს დაიკავებს და ასე შემდეგ, მათ შორის სხვადასხვა ლოგისტიკური და სატრანსპორტო მიმართულებით სახელმწიფო აქტიურად არის ჩართული იმისთვის, რომ ამ სიტუაციაში ქვეყანამ მაქსიმალურად მოახდინოს რესურსების ოპტიმიზაცია. მოგახსენებთ, ესე იგი, ზოგადად ინფლაციური წნეხი ყველაზე დიდი გამოწვევა ალბათ დღეს ბევრი ქვეყნის ეკონომიკებისთვის და მათ შორის საქართველოსთვისაც. ეს არის გვესმის ჩვენ, რომ მიწოდების შეფერხებიდან გამომდინარე ინფლაცია, ეს არის ინფლაცია, რომელიც ომიდან მომდინარეობს, მსგავსი შინაარსისა, როგორც იყო პანდემიის პირობებში, როდესაც მიწოდების ჯაჭვები იყო, ჯაჭვების წყვეტას ჰქონდა ადგილი და იგივე გამოიწვია ომმაც, ომიდან მომდინარე შესაბამისმა სანქციებმაც, დეფიციტმა, ძირითადად დეფიციტურობამ განაპირობა ინფლაციის ზრდა, საკმაოდ მაღალი ინფლაცია ყველა ქვეყანაში და პრემიერმა ისაუბრა რეკორდულ მაჩვენებლებზე იმ ქვეყნებშიც კი, სადაც ინფლაციასთან წლების განმავლობაში არ ქონათ ინფლაციის გამოწვევა. ამიტომ ეს, რა თქმა უნდა, საქართველოს მთავრობის მთავარსაზრუნავად რჩება, ამაზე, რა თქმა უნდა, მუშაობა გვაქვს ეროვნულ ბანკთან და შესაბამისი გადაწყვეტილება იქნება ეროვნული ბანკის მხრიდან იმისთვის, რომ ჩვენ ეს ინფლაციური წრეხი შევამციოთ, ყოველ შემთხვევაში ზრდა ამ კუთხით არ უნდა ქონდეს, ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ვიმუშაოთ გარკვეულ ინდივიდუალურ გადაწყვეტილებზე. რაც შეეხება ენერგო მატარებლებს, საქართველო მართლაც ახერხებს იმას, რომ რეგიონში სწორად პარტნიორებთან მუშაობით, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ არა ვართ ენერგო რესურსების ექსპორტიორი ქვეყანა და ძირითადი მწარმოებელი, გარკვეულწილად იმპორტზე ვარ დამოკიდებული, მოვახერხოთ ის, რომ გამოვიყენოთ ჩვენი სატრანზიტო ფუნქცია ეფექტიანად და ასევე ჩვენ გქონდეს ისეთი მომარაგების წყაროები და ისეთი პირობები, რომელიც ჩვენი მოსახლეობის ინტერესებს უპასუხებს მაქსიმალურად. ასევე ეს არ არის მარტივი რეალობა, მინდა გითხრათ, რომ ძალიან რთული მოცემულობა იმ პირობებში, როდესაც გასაგებია, რომ პარტნიორი ქვეყნები, რომლებიც ჩვენ რაღაც ფასად გვაძლევენ ენერგო მატარებლებს, მათ აქვთ ყოველთვის საშუალება, რომ უფრო ძვირად გაყიდონ ის სხვა ქვეყნებში. ამიტომ ეს არის გამოწვევა, მაგრამ ამაზე მნიშვნელოვანია, რომ ვიმუშაოთ კარგად კოორდინებულად ჩვენს პარტნიორებთან. ეხლა რაც შეეხება ტარიფებს, გაზის, ხო, საქართველოს აქვს უკეთესი პირობები,
გაზის, ამაზე პრემიერიც საუბრობდა, ვიდრე ევროპის ნებისმიერ სხვა ქვეყანას. გრძელვადიანი კონტრაქტებიც კი რამდენიმე ასეული დოლარის, 500, 600 და ასე შემდეგ დოლარის ფარგლებშია გაზის ევროპის სხვადასხვა ქვეყანაში და ზოგიერთ შემთხვევაში ეს 1000 ცდება. მიმდინარე ბირჟის ფასები თქვენ შეგიძლიათ მარტივად საჯაროდ იხილოთ, ეს 1000-ზე ზემოთ არის და რამდენიმე 1000 იყო, $1000 ფარგლებში იყო 1000 კუბური მეტრის ფასი ცოტა ხნის წინ. ესე რომ საქართველოში ვახერხებთ ამას, ამის გარდა მინდა გითხრათ, რომ მოსახლეობისთვის სოციალურად, ანუ სოციალურს ეძახით მოსახლეობაში განაწილებულ გაზს საქართველოში უფრო იაფია ვიდრე კომერციულ სექტორში. ესეც არის განსხვავებული მოცემულობა ბევრი სხვა ქვეყნისგან, ევროპის ბევრ ქვეყანაში პირიქით არის, ძირითადად კომერციული სექტორი კონკურენტუნარიანობისთვის უფრო იაფად იღებს რესურსებს, ენერგომატარებლებს, ვიდრე იგივე კომერციული სექტორი, უფრო სწორად ვიდრე ესე იგი მოსახლეობა. და საქართველოს ჩვენ გვესმის რა სოციალური ფონი, საქართველოს მოსახლეობა ენერგომატარებლებს უფრო იაფად იღებს, ეს ეხება ყველა ენერგიას, როგორც ელექტროენერგიას, ისე გაზს, ვიდრე დავუშვათ კომერციული სექტორი. გვესმის, რომ ეს არ არის მარტივი მოცემულობა, სახელმწიფოს გარკვეულწილად სხვადასხვა რესურსების გადანაწილება უწევს ამ კუთხით და მოსახლეობისთვის არც არის საჯაროდ ცნობილი, მაგრამ უნდა ითქვას, რომ გარდა იმ პირდაპირი სუბსიდირების პროგრამებისა, რასაც ჩვენ ვაკეთებდით კომუნალური გადასახადების შემცირების კუთხით პანდემიიდან გამომდინარე, ირიბად სახელმწიფო კომპანია კონკრეტულად სოციალური კუთხით გაზის მომარაგებას მაგალითად შეღავათს აძლევს და შესაბამისად ეს მოსახლეობისთვის უნდა იყოს ცნობილი, იმიტომ რომ სახელმწიფო ესმის რამდენად მძიმეა მოსახლეობისთვის მდგომარეობა და რამდენად მნიშვნელოვან ხარჯს წარმოადგენს კომუნალური გადასახადები, მათ შორის ენერგომატარებლები. თუმცა ასე ვცდილობთ, რომ კონკურენტუნარიან ფასებად იყოს მოწოდებული ზოგადად საქართველოში გაზი კომერციული სექტორისთვის, რომ კომერციულმა სექტორმაც გააგრძელოს ფუნქციონირება და საერთაშორისო მასშტაბით მათ შეინარჩუნონ სიცოცხლის უნარიანობა. მაშინ დანარჩენი ინფორმაცია, კი, არსად არ მე, კი ბატონო. ძანეთ, ნუ ღელავთ ხო, არანაირი. მეორე შეკითხვა მაქვს ასევე, რა გარანტია გაქვს და როგორ კონტროლდება ეს საკითხი, რომ მაგალითად შავი ფული საქართველოში რუსეთიდან არ შემოდის და კითხვის ნიშნები მაგალითად გიჩნდება თუ არა იმასთან დაკავშირებით, რომ ამდენი რუსული კომპანია რეგისტრირდება დღეს საქართველოში. კი ბატონო, მოგახსენებთ. კი ბატონო, მოგახსენებთ. არანაირ პრობლემა არ არის, პირდაპირ გეტყვით. ესე იგი, ინფლაცია საერთოდ ყოველთვის დარდება, ანუ სხვადასხვა პერიოდს და ასე შემდეგ. ანუ აბსოლუტური მაჩვენებლები ეკონომიკაში ხომ არ არსებობს, შესაბამისად შედარება გასაგებია, რომ თვალსაჩინოებისთვის გამოვიყენოთ ამა თუ იმ პერიოდთან, სხვადასხვა პერიოდთან, სხვადასხვა ქვეყანასთან მიმართებაში და ასე შემდეგ. რაც შეეხება შავ ფულს, კი ბატონო, კი კი ბატონო, ბევრი რამ შეგვიძლია გითხრათ, ამას თელი შეგვიძლია ვიმსჯელოთ ძალიან დიდი ხანი და ვიმსჯელოთ ბევრ რაღაცაზე, ბევრ საერთაშორისო ფაქტორზე, ბევრ კონკრეტულ ობიექტურ და სუბიექტურ მიზეზზე და ასე შემდეგ. ამაზე არ არის ალბათ საზოგადოების საინტერესო, მნიშვნელოვანია ჩვენ ვისაუბროთ დღევანდელ რეალობაში, დღევანდელ გამოწვევებზე, დღევანდელ პასუხებზე, უფრო სწორი იქნებოდა. რაც შეეხება შავ ფულს, ეს აბსოლუტურად გამორიცხულია და თუ ოდნავ ადამიანი არის ჩახედული საკითხში, ალბათ ძალიან კაფიოდ შეიძლება მიიღოს ინფორმაცია, რომ საქართველოს სისტემა ფინანსური დღეს მოქმედებს საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისად. საქართველო არის საერთაშორისო თანამეგობრობის ამ კუთხით ღირსეული წევრი, სადაც გამორიცხულია რაიმე ტიპის მსგავსი ტრანსაქცია და რისკები. გეტყვით რატომ? იმიტომ რომ საქართველო არის ყველა იმ შეთანხმების ნაწილი, რომელიც პრევენციას აკეთებს საქართველოში არაკანონიერი შემოსავლების ბრუნვის, ყველა არსებობს რისკზე დაფუძნებული ზედამხედველობის და მონიტორინგის სისტემა, მათ შორის ფულადი ნაკადების მიმოცვლასთან დაკავშირებით, რასაც კაფიო ზედამხედველობას უწევს ეროვნული ბანკი და შესაბამისი სტრუქტურები. საქართველოს საბანკო სისტემა პასუხისგებლიანია და მეცაც ვიტყვი, ანუ ერთ-ერთი მოწინავეა ტრანსპარენტულობის და გამჭვირვალობის კუთხით, იმიტომ რომ ყველა ის ძირითადი მაკონტროლებელი ინსტრუმენტი, რომელიც ბანკებს უნდა ქონდეთ, დანერგილია. ამავე დროს იმდენად საქართველოს საბანკო სისტემა არა მხოლოდ ეროვნული კანონმდებლობის შესაბამისად მუშაობს, მათ
და დიდ ბანკებს, რომლებიც წარმოდგენილი არიან საერთაშორისო სავალუტო საერთაშორისო საფონდო ბირჟებზე, აქვთ დამატებითი ინსტრუმენტებიც და დამატებითი პასუხისმგებლობა და ანგარიშვალდებულება ინვესტორებთან და მათ შორის სხვა ქვეყნის ბრიტანეთის მარეგულირებლებთან. შესაბამისად, ჩვენთან საქართველოში ეს გამორიცხულია, ამის მუდმივი შეფასება ხდება ხოლმე საერთაშორისო დონეზე და საქართველო არის სანდო ამ კუთხით და არასოდეს არ ყოფილა შენიშნა. მაშინ, როდესაც ძალიან ბევრი, მათ შორის განვითარებული ქვეყანა, მათ შორის ევროპის წევრი ქვეყანაც კი ამ კუთხით ხშირ შემთხვევაში გარკვეული შენიშნებს იმსახურებს ხოლმე ასეთი შეფასებების დროს. კი ბატონო, ბძანე თქვენ და ბოლოა, იმიტომ რომ ალბათ კი ბატონო. ამაზე შეგვიძლია და ასევე. დღეს ირაკლი ღარიბაშვილმა საქართველოს მოქალაქეებს უთხრა, რომ პროტესტის უკან დგას ნაციონალური მოძრაობა. თქვენი აზრით, საქართველოში პრობლემა არ არის საწავის მასთან დაკავშირებით და ნაციონალური? კი ბატონო, მოგახსენებთ. რა თქმა უნდა, საქართველოს ფასი ძალიან დიდი პრობლემაა ჩვენი მოსახლეობისთვის, არამხოლოდ მოსახლეობისთვის, არამედ ეს არის ბიზნესებისთვისაც, ეკონომიკისთვისაც, იმიტომ რომ გვესმის, რომ საწვავი მონაწილეობს სხვადასხვა პროდუქტის ფასწარმოქმნაში, ინფლაციაში დიდი წვლილი აქვს და ასევე ზოგადად კონკურენტუნარიანობაში, თუმცა გვესმის ობიექტური გარემოებებიც, რომ საქართველოში არ გაზრდილა საწვავი მხოლოდ და საწვავი გაზრდილია სამწუხაროდ ისევ ომის მოვლენებიდან გამომდინარე, ამაზე ვსაუბრობდი ჩემი გამოსვლის დასაწყისში. ეს არის გამოწვევა, ჩვენი მოლოდინია, რომ პროგნოზები გვაქვს, რომ არსებობს ახალი კონტრაქტები, რომლის მიხედვითაც საქართველოში უფრო იაფად ფასი უნდა შემოვიდეს და ამ მოკლევადიან პერსპექტივაში პიკი ალბათ გადავლილია, თუმცა იმდენად განსხვავებული, იმდენად არაორდინარული სიტუაცია, გრძელვადიანი პროგნოზის თქმა ამ შემთხვევაში შეუძლებელია, დამოკიდებულია ისევ ომის მოვლენებზე, როგორ განვითარდება ეს მოვლენები, იმედია, რომ უფრო უკეთესობისკენ იქნება და მშვიდობისკენ მომავალში სიტუაცია და შესაბამისად აღარ მოგვიწევს საუბარი კიდევ უფრო უარეს ეკონომიკურ პირობებზე. ამიტომ, რა თქმა უნდა, პრობლემა ეს არის. რაც შეეხება იმას, თუ აქციებში მონაწილე ძალები ვინ იყვნენ, რა თქმა უნდა, ამაზე ალბათ არსებობს ეს ინფორმაცია, რომ გარკვეული პოლიტიკური ძალები სამწუხაროდ მუხც, რომელიც საზოგადოებაში არსებობს, პროტესტის და გონივრული და მათ შორის სამართლიანი, იმიტომ რომ ეს წნეხად აწევს ჩვენს მოსახლეობას, იყენებენ პოლიტიკური მიზნების. ეს ბუნებრივია და ეს არაერთჯერ გვინახავს და დღეს შეიძლება იგივე დასტურდება. რაც შეეხება აქციასთან დაკავშირებით, რამდენადაც ჩემი შემდეგი გამოსვლელი არის ფინანსთა მინისტრი, მოდი მას დავუთმობ სიტყვას, თორე რა თქმა უნდა ამაზე ჩვენ თავშიც ვისაუბრეთ.